Istoria mea urdeba, ჯერ კიდევ 2015 წელს ეროვნული ბანკი და საფინანსო ზედამხედველობის გამოტანის მცდელობა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მწვავე შეფასებები მოჰყვა, მაშინ კანონპროექტის გასაპროტესტებლად მსოფლიო ბანკმა, სავალუტო ფონდმა, IBRD-მა და აზიის განვითარების ბანკმა საქართველოს პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის თავმჯდომარის სახელზე ერთობლივი წერილი გაამზადეს, შეფერხდა სავალუტო ფონდის მიმდინარე პროგრამაც. რატომ მიდის თავრობა კიდევ ერთხელ საერთაშორისო ფინანსო ინსტიტუტებთან დაპირისპირებაზე, დარგობრივი კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარე, საზოგადოებრივი ორგანიზაცია პოლიტიკური არჩევანის დამფუძნებელი რომან კაკულია გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონ რომან, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის, სტუდიაში მომზანებისთვის. პირველ რიგში მოდით დავიწყოთ თქვენი შეფასება, თქვენი პოზიცია ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც ვეტოც უნდა დაიძლიოს. არის თუ რა საჭირო პირველი ვიცე-პრეზიდენტის? მნიშვნელოვანი თემაა, თუმცა სულ ორი სიტყვით თუ შეიძლება, რადგან თქვენ მანქანების თემა ახსენეთ, სულ ორი სიტყვით გამოვეხმაურებ, იმიტომ რომ ამაზე ბევრი მქონდა ნაფიქრი, როცა იქვეყავე. ეს ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა, თუმცა ეს რაღაც მომენტში მე დააყენებს აქ დარჩენილი ძველი მანქანების საკითხს, იმიტომ რომ მე აუცილებლად საჭირო იქნება ტექდათვალიერების განკაცრება და მე ვიღებთ მანქანებს, რომელიც ადამიანებს არ ეცოდინებათ საწაიღონ. ამიტომ კარგი იქნება, თუ მათი გამოსყიდვის პროგრამასაც ნელ-ნელა ხელისუფლება ამ ძველი წლიდან რომ წამოყვეს ნელ-ნელა, ყოველ ერთმაშად ვერ მოხდება, მაგრამ დაუშვათ ყველა ძველი მანქანები ერთ წელში ჩაჯდეს და რაღაცნაირად მიეხმაროს იმ ადამიანებს, ვისაც დარჩება ეს ძველი მანქანები, რომ ეს გამოისყიდოს. ჩანაცვლების პროგრამაც შეიძლება გაკეთდეს, ეს ბრალოდ ფიქრი მქონდა და ვისარგებლო შეხვედრა და თქვი დაუბრუნდეთ ახლა ეროვნულ ბანკს. ეხა აქ დათქვა ადვენებ ახლა მე თვალყურს და მთავარი თით რა შეიძლება საქმე. უკვე ჩვენ შევედით ითე სიტუაციაში და ეს ასე იქნება 24 წელს არჩევნებამდე. როდესაც ამ ქვეყანაში უკვე აღარ იქნება არც ერთი გადაწყვეტილება ეკონომიკასთან დაკავშირებული და ინსტიტუციურ რეფორმებთან დაკავშირებული, მაინც რომელსაც არ ექნება პოლიტიკური კონტექსტი. ეხა ჩვენ მოგწოს თუ არ მოგწოს, ეს ასე იქნება. ამიტომ ეხლა უკვე ამორჩეველიც მიეჩვია ქართული ოცნების მხარდამჭერის და აქედ მხარეს გენებავთ ნაციონალური მოძრაობის თუ დანარჩენების, რომ არსებობს რაღაც საკითხები, რომლებიც არავინ არსებობს, მაგრამ ყველა მიცის და ეს საკითხები ერთ მხარეს თავისი აქვს ასეთი უთქმელი კონსენსუსი თავის მოწონებულ გუნდთან და მეორეს ასევე თავისი აქვს თავის მოწონებულ გუნდთან და არსებობს საკითხები, რომლებიც მსჯელობა მიდის. როდესაც ასე მსჯელობაში შემოდიხარ ახლა, ეს ანუ ერთი დონე არის ეს უთქმელი შეთანხმებები და მეორე დონე არის ხელისგულზე ამოტანის საკითხები. აქ ახლა არ შეიძლება ერთ მხარეს ერთი ქვედა დონის საკითხზე იყოს მსჯავრობა და ამას დაუპირისპირდე ტექნიკური საკითხი. თუ პირველი დონით ვილაპარაკებთ, რომ დაპირისპირება არის გარკვეული პოლიტიკური მოტივების, ახლა ქართული ოცნების დაწყებული პრინციპში არ არის პრეზიდენტთან დაპირისპირება და მათ პრინციპში ჰქონდათ საფუძველი, რომ ვეფიქრათ, რომ ახლა აი ამ გადაწყვეტილების უკან რაღაცა პოლიტიკური კონტექსტი შეეძლო ჩაედო ამაში პრეზიდენტს. სხვათაშორის, მე როდესაც ვნახე საავტო ფონდის შეფასება, ჩემი აზრით იმ ადამიანს გაეპარა ერთი ნიუანსი, როდესაც მან მოუწონა ეროვნულ ბანკს შეეძლო მას მოეწონებინა, რა თქმა უნდა, მის საქმიანობა, მაგრამ მის ხელმძღვანელი რომ მოეწონა პიროვნულად, ანუ როდესაც თქვა, რომ მათ ძალიან კარგი ხელმძღვანელი ყავსო, ალბათ ამაში არ უნდა შესულიყო ის პიროვნულ შეფასებაში, იმიტომ რომ ამით დაადასტურა, რომ ის სიმპატია აქვს მას ამის მიმართ. თუ მის მიმართ სიმპატია აქვს ახლა ამ პიროვნებას მიუხედავად მისი ხელმძღვანელის შეფასებას გულისხმობ. ხო, მისი ხელმძღვანელის შეფასებას გულისხმობ, მე წავიკითხე მის შეფასება, როდესაც მან თქვა, რომ ყველაფერზე ვილაპარაკებ, მე რას თქვა, მაგრამ თვითონ პიროვნულადაც შეაფასა დღევანდელი მოვალეობის შემსრულებელი დადებით კონტექსტში. ჩემი აზრით ეს არ იყო მისი სფერო, სადაც ის უნდა შესულიყო პიროვნულ შეფასებაში, იმიტომ რომ მან მისი შეხედულებების გაზიარების დეკლარირება გააკეთა ამასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე თანამონაწილე გახდა ყველა იმ შეფასების, რომელიც ამ პიროვნება შეიძლება გაუკეთებია დღეს ზოგად პოზიციონირებაში და ეს იმას ნიშნავს, რომ ახლა თუ ასე მიუდგებით ამ საკითხს, რომ ამის უკან შეიძლება პოლიტიკური კონტექსტი იდგეს, გამოდის, რომ ის ტექნიკური საკითხები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რა თქმა უნდა, იქ 9 ადამიანის ბალანსის დარღვევა თემა არის. გასაგებია რომ ამას მოყვება ცუდი რეაქცია და კარგი როგორ მოყვება საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან, გასაგებია რომ ამას მოყვება ხელისუფლებას ხშირად უსაუბრია და მოუწონებია თავი, რა თქმა უნდა, იმ პროგრამით, რომელსაც დაამტკიცებდა ხოლმე სავალუტო ფონდთან ჩემ დროსაც ეს ყოფილა და ჩვენ ხშირად წარმოგვიჩენია საზოგადოებასთან დადებით კონტექსტში ჩვენს მიერ დამტკიცებული პროგრამა, რომელიც მომავალში რაღაცებს ითვალისწინებდა, მაგრამ რადგან დღევანდელი კონტექსტი თუ სხვანაირია და ანუ ხელისუფლებას მოუწია არჩევა იმ გზის, როცა ის ფაქტიურად იზოლებულია უკვე სულ სხვა რაღაცების პოლიტიკური შინაარსის მატარებელი ღირებულებების გამო, მიიღოს კრიტიკა შეერთებული შტატებიდან, მიიღოს კრიტიკა ევროკავშირიდან, ეხლა რაც საერთაშორისო საავტო ფონდი ამ ერთიანი სტრუქტურის ნაწილია თავისთავად ცხადია და მან როგორ ჩანს ესეც ასე აღიქვა და იგივე მოტივაციებით სასწორზე ასეთნაირად დადო ეხლა ეს მისთვის რა თქმა უნდა გასაგები ნეგატივი, რაც ამ ყველაფერს მოყვება, გულისხმობ
დაუშვათ ის რო ბალანსი თროებითაც თუნდაც რომ დაირღვევა, ესეც რა თქმა უნდა არ არის კონტექსტი, ცოტა მძიმე სიტუაცია ხმარა ეხლა საავტო ფონდის ეხლა შეიძლება გაოგნებული და თუ საერთო ცნობიერება დაკარგა ეხლა ეს შეიძლება სხვა შეიძლება არ იყოს ამ მნიშვნელობით უმეტეს რომ პიროვნულში შევიდა თქო როდესაც გეუბნებით შეფასებაში და თუმცა შეფასება რაც მოწონებასთან დაკავშირებით ეხება საქმიანობას მიმდინარე მოვალეობის შემსრულებლის ეს შემდეგ გაკეთდა ანუ ეს ამბები ხო ცოტა ადრე დაიწყო მერე ვიტო იყო და შემდეგ გაკეთდა ეს დღევანდელი გადაწყვეტილება მეთვის ეს ჩემი ადეს რაღაცა мотиваტორი შეიძლება იყოს რომ ამის საწინააღმდეგო ანუ ჩაითვალოს ეს ერთიანი პოლიტიკური შეტევის ნაწილად. იმიტომ რომ ხა დასავლეთი ხა დღეს მე იცი თქვენ სადაც მუშაობდი და პროგრამები ერთმანეთის ანგარიშების გარეშე არც კი მტკიცდებოდა ხოლმე ევროკავშირი არ დაამტკიცებდა თუ არ ნახავდა სავალუტო ფონდის ნახვას სოფლიო ბანკი არ დაამტკიცებდა თუ არ ნახავდა ორივე ეს ანუ ეს ერთიანი დამოკიდებულება და ეხა დღეს უკვე ქართულოსნებას როდესაც ფაქტიურად ეს პოზიცია გარჩეული დანარჩენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ეხა ეს პოლიტიკური თემა და თქვენ გადაცემაში ამაში არ შევალთ, მას დარჩენია ერთადერთი რამ ჩემი აზრით, რომ მისი საზოგადოების დიდი ნაწილი თუ არჩევნებში გამოხატავს მის მიმართ გაგებით დამოკიდებულებას ყველა იმ მიზეზის გამო, რის გამოც მან ეს გზა აირჩია, რომელმაც მას ის დააპირისპირა გარკვეულწილად ევროკავშირთან, გარკვეულწილად დაუშვათ ამერიკის შეერთებული შტატების სხვადასხვა შეხედულებით, ამ შემთხვევაში დაუშვათ სავალუტო ფონდთან, თუ საზოგადოება ამას გაგებით აღიქვამს, არა მერე ეს ურთიერთობები კვლავ თავიდან შემაბრუნდება, თუ არა და ეხა ეს რო გართულების გზაზე წავა, ეგ არც მათთვის არის უცხო. Da, არც არავისთვის არ არის. Უბრალოდ მათ ეს არჩევანი გააკეთეს სწორედ იმ პოლიტიკური ესე ვთქვათ ბექგრაუნდიდან გამომდინარე, რომელიც არსებობს. აი ხა ნახეთ კიდე როგორი თემა იყო თვითონ ტექნიკური ნაწილი, რაც გამოიტანა მაგალითად, ხო? მე მგონი ირაკლი კობახიძემ გააკეთა. მას ნამდვილად აქვს არსებობის უფლება თვითონ ორგანული კანონის გარდა ბანკში და ბრძანება, რომელიც აკონკრეტებს დაუშვათ ფუნქციების განაწილებისა და გადანაწილების მოცემულობას, რომელიც ამბობს რა შემთხვევაში ხდება ერთი ვიცე-პრეზიდენტი და რა შემთხვევაში სხვები, ანუ გამოდის რომ ასეთ სასახად განსაზღვრული როგორც კი ფუნქციის შესრულებას ვეღარ ახერხებს, პრეზიდენტი ავტომატურად გარკვეულობა არის ერთის მიმართებაში, ეს მართლა არ არის. და მე ხა ეს ერთადერთი სახელმწიფო უწყება ხო არ არის? არც ერთი სახელმწიფო უწყება არ ვიცი, სადაც არ არსებობს პირველი მოადგილე. იმიტომ რომ ყველა მოადგილეს თავისი კონკრეტული ფუნქცია აქვს. Da, პირველი მოადგილესაც აქვს ხოლმე, რა თქმა უნდა, თავისი ნიშა პასუხისმგებლობის, მაგრამ მის ვალდებულია მთლიანი ხედვის მატარებელი იყოს მთლიანი საქმიანობაზე, რომელიც არის. ხა ესე საუბრობ, რომელიც ეს უფრო მაღალი უნდა ქონდეს ვიდრე სხვა. ყოველ შემთხვევაში მაგაში რო პირველი მოადგილე ინსტიტუციური გაძლიერების არის, ამაში ნამდვილად არის ლოგიკა, ხოლო ეხა თუ თქვენ იტყვით, რომ ამას რაღაცა სხვა მოტივაცია აქვს, მაშინ ეგენიც გეტყვიანო, მაშინ თქვენ რაღაცა პოლიტიკური კონტექსტი ზოგადად მოხდა ქვეყანაში, რაღაც თემაში. ამას ეხა თუ შეიძლება ვიტყვით, რომ ეს არ არის მთავარი მოტივაცია, რატომ ამას აკეთებ, მაშინ ესენიც გეტყვია, რომ არც ეგ არ არის თავარი მოტივაცია, რატომაც შენ იმას აკეთებ და ანუ ის ქვედა დონის დაუშვათ კომუნიკაცია, რომელზეც არავითარ ის თალკე კომუნიკაცია, მაგაზე საზოგადოება გადაწყვეტს, როგორ შეაფასოს, ხოლო ზედა დონის კომუნიკაციაში ქართული ოსნების ეს არგუმენტი, რა თქმა უნდა, არგუმენტია. მათი არგუმენტიც არგუმენტია, რომლის გამოც რაღაცა დაიძაბება ალბათ. რადონებდებიოს დაძაბულობა არის. აი პოლიტიკური კონტექსტი რთულია მოხსნა ზოგადად ძალიან ბევრ თემას ამ ქვეყანაში, მაგრამ აქ რომ მოხსნათ პოლიტიკური ნაწილი და წმინდა ეკონომიკურ ან სხვა ნაწილზე ვისაუბროთ, ამ შემთხვევაში თქვათ ის რომ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება პროგრამა შეჩერდეს, შეიძლება მიმდინარე ეტაპზე არც მთავრობისთვის და არც ეროვნული ბანკისთვის ეს პროგრამა მნიშვნელოვანი ანუ ფინანსურად არ იყოს, მაგრამ ეს რა გზავნილი შეიძლება იყოს ინვესტორებისთვის და რომელი ინვესტორების შეიძლება იყოს ეს გზავნილი და პროგრამა შეჩერდეს რეალურ საფრთხე თუ ემუქრება. შეიძლება ემუქრებოდეს, მაგრამ ჩვენ ახლა უკვე იმიტომ გითხრათ ისეთ ეტაპზე ვართ უკვე პოლიტიკური ცხოვრების, რომ ამ ერთ კონკრეტულ მომენტს უკვე გადამწყვეტ მნიშვნელობა არ აქვს. ახლა ასეთი გზავნილები უკვე გაკეთებულია, რომ საქართველო არის აბსოლუტურად უნიკალურ მდგომარეობაში, ამ ორად გაყოფილ მსოფლიოში ის ვერ ირჩევს კონკრეტულად რაღაცა რომელიმე მხარეს დგომის მიმართულებას და ირჩევს ერთ კონკრეტულ თავის გზას. ამ გზაზე ახლა მას ეძაბება ურთიერთობები, როგორც საერთაშორისო ურთიერთობების ორგანიზაციებთან, ასევე ყველასთან. ახლა ამის ერთადერთი გამოსავალი არის, როდესაც გაირკვევა არჩევნებში მას რა ტიპის ხარდაჭერა აქვს. თუ ახლა საერთაშორისო ორგანიზაციები დარწმუნდებიან, რომ მისი ეს არგუმენტები, რაც მას მოჰყავს დაუშვათ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ეს საზოგადოების დიდი ნაწილის მიერ არის ხარდაჭერილი, მაშინ ისინი გადახედავენ თავის დამოკიდებულებას და თუ ისინი ამას არ დარწმუნდებიან, მაშინ უკვე ჩემი აზრით ძალიან ისეთი
ცუდი მომავალი შეიძლება აქ დავინახოთ და მე ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხა სწორედ და არჩევნებამდე ჩვენ მივიდეთ ასეთ კონკრეტულ თემებს უკვე აღარ ექნება მნიშვნელობა რა ყველაფერს უკან იქნება პოლიტიკური კონტექსტი ორად გაყოფილი საქართველოდან ის ვინც ოპოზიციის მხარეს არის ამ კონტექსტს ასე წაიკითხავს ვინც ხელისუფლების მხარეა ის ამ კონტექსტს ასე წაიკითხავს ეხა ვიღაცისთვის ის ცხრა კაცის ბალანსი რო დაირღვა ეს და პროგრამის შეჩერება იქნება მნიშვნელოვანი ვინც აქეთ იქნება ისინი იტყვიან რაც მე ვთქვი იმიტომ რომ მეც არა ვარ ეხლა ოპოზიციის მხარდაჭერ პირდაპირ გეტყვი და მეც მაში თუ ეხლა იმაზეა ლაპარაკი რომ ამას ეს мотиваცია აქვს მეც გადასარევა ვთქვი და ვი мотиваცია ზიკეთ და მეც ამ კონკრეტულ თემაზე გელაპარაკებით რომ პირველი ვიცე-პრეზიდენტის პოზიცია ნამდვილად აძლიერებს ინსტიტუციას და ნამდვილად კარგი არის ვიცი სტაბილურობისათვის ბანკის ამაში ვერავინ ვერ შემედება რა თქმა უნდა კიდევ ვითხრები ვამბობ რომ ბალანსის დარღვევა რაც სუდი თემაა ის რა თქმა უნდა იმოქმედებს ეხლა მე სხვაზე მეტად შეიძლება ვიცოდე მაგათი ანგარიშის ზეგავლენა სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ზეგავლენაზე რამდენად დიდია მაგრამ რადგან მათთან უკვე ეს დაძაბულობის ფონი უკვე ტრადიცია და ამას გახსნის ერთადერთი როგორც მოგახსენეთ არჩევნებში ზოგადად საზოგადოების დამოკიდებულება სხვა კარგად იქნება ანუ ეს თემა ესე გადაწყდებოდა თუ ისე გადაწყდებოდა ვერც გაუარესებდა და ვერც გააუმჯობესებდა ვერც გაუარესებდა ვერც ეს შემდგარი ფაქტია ხა ფაქტია საერთაშორისო ორგანიზაციებმა დაინახეს რომ საქართველოს ოცნება ერთჯერ თავის კონკრეტულ გზას რომელიც მათ ბევრ ვიდგომებთან თანხვედრაში არ არის ერთადერთი ახლა საუძლებელია გაირკვეს საქართველოს საზოგადოება როგორ აღიქვამს ამას თუ არის ეს უმრავლესობა არჩევნების თემა თემა ხო ახლა თუ მაგრამ აქ ახლა როგორ რამეა იცი ხა საქართველოს ოცნებაზე ძალბად ჩიგნით აქვს კლევები რომელსაც რეალური განწყობები იცის და არც ამერიკის საერთაშორისო აქვს შეზღუდული რესურსები, რომ მანაც არ იცოდეს რა არის შიგნით. თუ მათ უკვე იციან რა არის დე-ფაქტო მდგომარეობა, მაშინ ჩვენ ქმედებას ვიხილავთ მალამდე. თუ ეს მათ არ იციან და უნდა დაელოდონ ოფიცერად ამის გამოქმებას, მანამდე სერიოზული არც არაფერი არ მოხდება და ახლა ქართული ოცნებას აქვს ძალიან უნიკალური სიტუაციებით, რომ ერთადერთი მისი მხარდამჭერი არის ქართული საზოგადოება, თუ ის უმრავლესობით არის წარმოდგენილი. იმიტომ მთელი დანარჩენი გარემო მათ მიმართ საკმაოდ მტრულად არის ახლა განწყობილი, ასე დაალაგდა ხე სიტუაცია. ამ მნიშვნელობა აქვს ახლა შენ მართალი ხარ ტყვანი ხარ მე მოცემულობა ასეთია ხო მე მაგათ მიერ წარმოჩენილი პოზიციების დიდ ნაწილს ვიზიარებ მაგრამ ის ხა თუ ეს უმცირესობაში ვარ ჩვენ მაშინ ჩვენ უმცირესობაში და მაშინ ისე გამვითარდება ცხოვრება როგორც გამვითარდება ხო საინვესტიციო რეიტინგზეც მინდა რომ პარემ კითხოთ მთავრობა აკეთებს განცხადებებს სწორებას რომ აი ორი ნაბიჯი დაგჭო დაახლოებით ინვესტიციო რეიტინგამდე ეს ამ პროცესად შეუშლის ხელს თუ აკაც არ იქნება ეგეთი დამაზიანებელი იცი რა საინვესტიციო რეიტინგი საერთოდ მე სულ ფიქრობდი ამას რომ მაგაზე საუბარს ოდესაც შენ ახლა ასეთ გარემოცვაში ხარ ეს რეიტინგი არის თავისი მე ყველა პარამეტრები ახლა მე თქვენ კარგად ვიცით როგორ იწერება ეს. რა თქმა უნდა ის მნიშვნელოვანია, თუმცა მარტო მაგით ახლა არც ერთი დიდი ინვესტორი გადაწყვეტილებას არ მიიღებს ახლა და ეს არის ეს და დამხმარე ფაქტორია, რომელიც კარგია თუ იქ ყველგან პლუსი გიწერია რა თქმა უნდა, რომელიც აუცილებელია, მაგრამ არა საკმარისი. ის საკმარისი რაც არის გრძელვადიანი სტაბილურობის შეგზდება ქვეყანაში, მაგას ახლა ჩვენ პოლიტიკურად თუ ვერ დავინახავ და საკმაოდ შორს არის ეს სტაბილურობა, ეგ არ ვიცი ახლა მაგისთვის გადამწყვეტი არ იქნება. და ლაშა ხუთშვილის კანდიდატურას მინდა თქვენი შეფასება მის კანდიდატურას, ვთქვათ, როგორ უყურებთ დამოუკიდებლობის ნაწილში. იცით, ახლა დამოუკიდებლობის ნაწილი შეიძლება თუ ესე შევაფასებთ, რომ წარმოდგენილი იქნებოდა ხელისუფლების მხრიდან, მას თავისი გარკვეული ტიპის ბმები ალბათ ექნებოდა, მაგრამ მე მას პიროვნულად ვიცნობ და საკმაოდ კომპეტენტური და პრინციპული ადამიანია, ხა და როდესაც ადამიანი პრინციპულია, შეიძლება მან ისე შეასრულოს თავის მოვალეობა, რომ მაინდამაინც ახლა ეს ურთიერთობები არ გახდეს მისთვის თავარი წამყვანი გადაწყვეტილების მიღებაში და ამასაც მე არავითარ შემთხვევაში არ გამოურიცხავ. ჩემი აზრით ის არის პრინციპული ადამიანი, მე როგორც ვიცნობ ძალიან ახლოს არ ვიცნობ, მაგრამ არის ადამიანი, რომელსაც გადაწყვეტილების მიღება შეუძლია თავისი შეხედულებიდან გამომდინარე. არასდროს შეუძლია ჩემი აზრით, ასე ვიცნობ მაგას. მე როგორც სხვა ადამიანების დახასიათებიდანაც ვიცით, ახლა ის რომ დღეს წარმოადგენს მაგათ პოზიციას და აბსოლუტურად მათთან ასოცირებულია, ეს ასეა, კი. ხო. მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმას, რომ ხოლმე მას ახლა პრეზიდენტი რო იყო ჩვენთან ასოცირებული, ისეთი უნდოდა დავიდოდე რო დავირჩიეთ, მაგრამ ახლა მაგის დამოუკიდებლობის ხარისხი აგერ ხედავთ როგორიც არის. პირველი თუ მე თუნდა პირველი და თუნდა მეორე. ასე რომ ეგ ინდიკატორი ვერ იქნება. მადლობა რომან კაკულე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემის შემოძენებისთვის, საინტერესო საუბრისთვის.